მილიცია იდგა, მილიცია გასახლდა. შენთან არ საბჭო მოდიოდა და არც სხვა ვინმე არ გამგებელი და ისინი. მილიცია. გაფრთხილებდნენ, აბა ნუ წახვიდოდი. აი ყველაზე ცუდი სიახლე კი რა იზოფხული. ზამთრის რო გამახოლა ყვავლა არც აით არ გადის. ყვავლა არც აით გადის დილას. ხენ გამახენება არც რა არის ბადები. წინან. და წუხ შუქარცადოს. აი ეგ ყველაზე ცუდი. 1951-12 წლების განმავლობაში ხდება ხევსურების ბარში ჩამოსახლება, ნუ სხვადასხვა ტერმინით არის კოლექტიურ მეხსიერებაში დარჩენილი და საბჭოთა მაშინდელ პროპაგანდაშიც რა თქმა უნდა ეს გამოყვანილი იყო როგორც ასე ვთქვათ მნიშვნელოვანი კამპანია, რომ მოხდეს სამეურნეო ათვისება ახალი ზონების. რა თქმა უნდა პროპაგანდა ამას აფორმებს შემდეგი მტკიცებით რომ ეს იყო ნებაყოფილობითი და მცირემიწიანი კოლმეურნეობების და გლეხების, ესე ვთქვათ, საკუთარი სურვილით ხდებოდა გადასახლება ამ უკეთეს პირობებში საცხოვრებლად. ჩვენ ამ მიწაზე დავსახლდით, მზემ სხივი შემოგვახვია, ჩემო ძვირფასო შირაქო, ბარაქა შეგინახია, მე მიყვარს ჩემი არხილო, გულით ეს შემიძახია, შირაქს მოვსულ ვარ ხევსური, ხმა გაიგონეთ ლხინისა, დავაგდე ძველი ცხოვრება, გული აღარა ტირისა, ზღვასავით ხელავს ჯეჯილი, მინდვრად ქარია დილისა, ეს ყველაფერი სიბზნეა იოსებ ჯუღაშვილისა. ნუ აი კლასიკური მაგალითია, ასე ვთქვათ, ერთი მხრივ პიროვნების კულტის დათქმული ჩარჩოების და მეორე რომ აი ამ გადმოსახლების თავარი მესიჯი არის, რომ ასე ვთქვათ, უკეთესი ცხოვრება აქ არის ბარში და უფრო მდიდრული. თქვენ იყავით 6 წლის, მაშინ, როცა ეს საშინელი ამბავი მოედო ხევსურეთს. 6 წლის ბავშვი თუ გახსოვთ საერთოდ. აი, რა განცდა, რა გქონდათ, რას ფიქრობდით, გწყდებოდათ გული იმ თავის ხევსურეთზე თუ პირიქით, როგორც ბავშვს გეხაროდათ, რომ რაღაცა უცნობ კუთხეში, სადღაც სხვაგან გადასახლდებოდით და სხვა ცხოვრებას ნახავდით. თქვენო როგორ გახსოვთ რომ მეუბნებით, როგორ მახსოვს და ისე მახსოვს რომ 6 და 7 წლის ბავშვს რომ დედას მოუკლავენ თვალწინ. აი ესე მოგვიკლეს მაშინდელმა კომუნისტებმა ჩვენ ხევსურეთი და დედა სამშობლოში. ამბობდნენ რომ ადგილების გამოთავისუფლება უნდა და ცხრისთვის. საცხი ადგილები ზაფხულის საძოვრები. მეორენი ამბობდნენ რომ იქ მუშახელი სჭირდებოდა სტეპებში და შირაქის ბრამალებში და სამუშაოები იყო ეს მინდვრები. არც ერთი იყო ეს და არც მეორე უბრალოდ სოციალისტურ წყობას უღელ დაუდები, უღელში შეუმელი ხალხი არ აწყობდა. თა იყო საერთოდ გაუტეხელი. თქვენ მოგეხსენებათ რომ 1803 წელს ალექსანდრე ბატონიშვილი ერეკლეს ვაჟის შატილში იყო. ქაქუცას ჩოლოყაშვილი 22 წელში გადმოვიდა ბაკურხევიდან. ხევსურები ედგნენ გვერდში რა, ერთგულად იცავდნენ. და ამას კომუნისტებმა ვერაფერი ვერ მოუხერხეს. 20-იანი წლების რეალობიდან გამომდინარე 30-იანი წლების დასაწყისის ჩათვლითაც კი საქართველოში და საერთოდ კავკასიაში ტოტალიტარული რეჟიმი ძალიან ასე ვთქვათ ხილად და ალმაცერად უყურებდა მთას, სადაც აი ამ ტრადიციული საზოგადოების არსებობის გამო